მივდივართ ბავშვებთან და ყველას აზრი გვაინტერესებს, როგორი იყო ჩვენი შვიდდღიანი სპორი ტურნე და მოდი ნახოთ, რას გვეწვიან ჩვენი ახალგაზრდა თაობა. აქ არიან და აბა გამოკითხოთ ეხლა, ვინ რა დააშავა ამ შვიდდღის განმავლობაში. საღამოს აღარ ვიყავი ხოთზე და მაგრამ ეძინებოდა და ვერ ვარჯიშობდი კარგად. მერე შემოვდიოდი ოთახში და მაგარ ხოთზე ვბიჭდი და ფერი რაღაც მოგეძახა. რატო რა საკეთებით ოთახში? აა, ლაპარაკობდით, შეყავდით. შეყავდით არა? არა, რაღაცა იცოდი შენ, ან ენერგიას სპანერად ამაწილებდი და რამე ორგინა ბარემ რო დამოწოდე რა ხდებოდა. მალასთან მადო შესახებ მეკეთრი, რომ მაგალითად წყალში არ ჩადიოდა, მარტო ესე სვეცკი ვორონცოვი გამოვიდოდა და დაიზაგრებოდა, მაგრამ ვარჯიშით ყოველი დღე, დღეში ორჯერ დილა საღამოს ენერგია სერიოზულად ხარჯავდა. შენ? მე მარტო დილას. რატო ეგარი? და შუა გამოსა. ეგ იმაგით რა არის? ჩილის დრო. არა, მადო შენ აი ამ ამაზე რა გქაი? რატო არ ჩამოდიო წყალში? სეფების გადაღებაზე აი იმენა არის. ეგეც ხო, მაგრამ როცა ჩავდივარ ზღვაში, ანუ მე დუნდების სახით რა, ანუ ენერგია აღარ მაქვს და ისეც არის. ფოტოში ვეხო, გაგაფრთხილე თავიდან, რომ არ დაიწვათ, იმიტომ რომ მე აქლიანობა და ალერგია და ეს რაღაცები მოქმედებს არა. კასო! ყველაზე უთან ახლოს რომ იყავს ყველაფერი და რო აინტერესებს და ვაიმე ვინ იქნებიან ჩემი მეგობრები ნომერში და აბა მითხარი იყო სანერვიული ეს ყველაფერი არა საერთოდ არა ესე გაიჩინე მეგობრები ხო ძალიან ნერვიულობდი იმიტომ რომ აი მეგონა რომ ბავშვებთან ერთად ბევრი უთანხმოებები მექნებოდა მაგრამ ეს ჩემი ესე ვთქვა აზრები არ გამართო და ძალიან კარგად მეგობრებ ბავშვებთან და ძალიან მიხარია რომ ესენი გავიცანი და ერთად ვართ ესე ახლოს. ოჩ. ხელაძე. აქტიური, წყალიც არ აინტერესებს, ძილიც არ აინტერესებს. ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ იყოს ჩანზე. ო? მე ვაიც მოგვიყევი ერთი, აბა რა, რა ის შენ ისე თუ შენ არ. მაგრამ ორო ვიძებდი. ან კარხასიაზე ვიდეთ რა. და რომ ვარჯიშობდი, სულ ვიცნები ენერგიას მაქსიმალურად და ასე ჩანს, ჩემ ცოტახში ვინებიც იყვნენ მაქსიმალურად ვცდილობდნენ რომ მას ყველა კარხასიაზე ყოფილიყავით და ენერგია სიცილით და კარგის მხრივ აგვებსო. და მას მაქედან მიმახრებოდი, მას მაქედან მიყავდი ცოტა ჯანზე მას აი ჰიპერაქტიური მას ყველა მაგიტორი ყავი რომ აი ესეთი ისინი შეხვდა მას ოთახში. კაი, ძალიან მიყვარს. აბა მარია. ის ესე იგი და დაფხვალს. შენ მოკლედ ისე გიყვარს ცეკვა, რომ მარტო ცეკვას დაგისო კითხავს რა. მე ვუ სერიოზულად ის. მე მე დავითხარი ახთება ცეკვაზე რომ როგორი ყაფილი ხარ ვარჯიშებს. ძალიან კარგი, რაც თანდათან ვარჯიშობ, უფრო ენერგიები და შეკეთ არ მოძარება უფრო რომელიც შეგვიძლია დამხარია. დილას უფრო ენერგიაა, ვიდრე საღამო. ამიჩებაიდე. რამე კორიოს დაიხსენები თავამდე. აუ, კი, ბა, მე ვიტყვი რა. მე დიმას ამბობ. მე ვუყვე. არა, რა ფრიდონი მოსწონილია ახლა ეს ნატელი ჩანს. მე ვიყავი, აი ეს ნატელი ჩანს. ასე ვაკვირდები. და ფოლო ხალხი ვიყრე. აი მე ფრიდონი. გადახსნა და ვეცე გადახსნა. მარია ხო?
მარიამ დავაფარე. ეგეთი თავზე. დავარ მარ დავახტე თავზე მარ და დიფანები აქვს თავზე. მადო სანდრო. მადო სანდრო. აჯი მანე. ვიდობ. მარიამ დააჯავს მარ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი მოხარული. მოხარული. გალობა. სალამი, სალამი გოგოებო, როგორ ხართ? კარგი. არ და აბა მითხარით ახლა როგორი საფეხილები ხართ? ძალიან. ძალიან ვერთობოდი, სხვა ერთი ვიდეოს ხომ და ძალიან მომეწონა სწორედ. თან პირველად ვიყავით და ძალიან მომეწონა. ამ ხალხი დე. უცხოს თან ხა. კი.